აუცილებლად. აი ეს არის ჩემ პასუხი. როგორც კომუნისტური პარტიის გისმენთ არჩილ, კომუნისტური პარტიის ქომაგი, რომელიც ასე მისტირით, რომ აღაშენა კომუნისტურმა პარტიამ თეატრები, ასე კარგად იყო ყველაფერი, დამიჯერეთ. ზუსტად ამიტომ მოსემ 40 წელი ატარა ებრაელი ერი უდაბნოში, რომ ამოწყვეტილიყო ის თაობა და განადგურებულიყო ქალბატონო, რომელსაც მონობა არ ერთი წუთი თქვენზე უფროსი ვარ. ერთი წუთი. თქვენი პარტია თავს იწონებს გაუთავებელი გზებით. გზების დაგებით. იმ პარტიის დროს ერთი წუთი, არა გაჩერე ინგა. ერთი წუთი იმ პარტიის დროს აშენდა ვაზიანი, მუხიანი, თემქა, ესუბანი და უფასო დაურიგეს ხალხს ბინები. 9 წელიწადია უტოლვილებს ვერ აუშენეთ 10 კორპუსი. რაზე ლაპარაკობთ საერთოდ? მეჩხუბებით ერთი წუთი ძალიან გთხოვთ. კომუნისტი საქართველოს ვეღარ დააბრუნებთ. ეს გამორიცხულია. გამორიცხულია. ვერც თქვენ, ვერც ამაშუქელი, ვერც ქეთი დოლიძე დამთავრებულია. ქალბატონო, იცით რა? ამაშუქელისნაირი შემოქმედება დავეთ ქეთისნაირი და მერე ილაპარაკეთ თქვენ. 2003 წელს.